სოფლის ექიმის პროდუქტიულობის წინაპირობები არ არსებობს, ასეთია სოფლის ექიმის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნა. აუდიტის სამსახურში განმარტავენ, რომ ჯანდაცვის სამინისტრო წლის დასაწყისში გადასცემს სოფლის ექიმს სამედიცინო ჩანთას პირველადი მედიკამენტებით. სოფლის ექიმებს კი არ აქვთ მოტივაცია ბევრი პაციენტი მიიღონ, რადგან სამედიცინო ჩანთის განახლება თავად უწევთ. თემაზე მარიამ ჯაჭვაძე მუშაობდა, თუმცა ვიდრე მასთან გადავალ, მანამდე სტუმრებს წარმოგიდგენთ მარინა დარახველიძე, მალხაზ წერეთელი, ცოტა მოგვიანებით ჩართვაზე ქვეყოლებიან ირაკლი წიწილაშვილი და ზურაბ ბრეგვაძე. მოგესალმებით და მარიამ გისმენთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრებს მოსვლისთვის. რამდენიმე დღის წინ დავბრუნდი ჭიათურიდან სამ სოფელში ვიყავი და ადგილზე ვნახე რა პირობებში უწევთ სოფლის ექიმებს მუშაობა, როგორი ამბულატორიები გვაქვს დღეს რეგიონებში და შესაბამისად რა ხარისხის სამედიცინო დახმარებას იღებენ პაციენტები, ადამიანები, რომლებიც რაიონის ცენტრიდან რამდენიმე კილომეტრის მოშორებით ცხოვრობენ. პრინციპში ალბათ ჭიათურის მაგალითი არ არის გამონაკლისი, ამ ზაფხულს რაჭაში გავიცანი ერთი სოფლის ექიმი, რომელიც ამბროლაურის რაიონში ერთდროულად ხუთ სოფელს ემსახურებოდა და ფაქტობრივად იგივე პრობლემებზე მიყვებოდა, რასაც ახლა ნახავთ ჩვენ რეპორტაჟში. დაახლოებით 17 წელია რაც მუშაობ ამბულატორიაში, ემსახურები სამ სოფელს: სვერი, ცხრუკვეთი და თვალუეთი. ერთი შეხედვით, ყველაფერი ლამაზად არის, კარგად არის, რომ შეხედოთ, მაგრამ არის ძალიან ბევრი ხარვეზები. ეს არის ექიმის ოთახი, სადაც ვიღებ პაციენტებს მე, პატარა ავადმყოფებსაც. აქ არის ასა წონის სიგრძის, თვითონ წონის ბავშვის, მაგრამ აქ ასეთ პირობებში კარები არ არის, სიცივია, წყალი არ გვაქვს, აქ არის სველი წერტილი, მაგრამ არსად არ მუშაობს არცეთ ოთახში. ფაქტიურად აქ ვერ ვახერხებ ამ მანიპულაციებს, ამიტომ გადავდივარ იქით, სადაც ღუმელი მაქვს ფეჩის. კვირაში მოვდივარ სამჯერ, იმიტომ რომ ეს თანხა, რომელიც ჩვენს ანგარიშზე ირიცხება, არის შესაბამისი, არ არის ჩვენს გაწეულ შრომასთან და ძალიან ბევრი რამე კიდე შეშასაყიდელი გვაქვს. მთელი 17 წლის განმავლობაში მე არ მახსოვს ერთხელ მაინც მესერგებლო შევგლებით. სულ ეს სულ ფეხით მაქვს გადავლილი თოვლში მოტოციკლეტით. ახლა მივდივართ ერთ-ერთი გარეუბანი, რა უბანი არის სვერის, ლოჟღეეთი. გამრთელებას რჩივით ჯიბო. ხა. თქვენც. თქვენც. ორიათასთერთმეტ წელს აქ ჩამოვიდა თბილისიდან ექიმთა ბრიგადა, ესეც სოფლის პროგრამა იყო, სადაც ჩვენ გავაფრთხილეთ მოსახლეობა, იყო გასინჯვები, უფასო გასინჯვები და ხალხის რაოდენობა 120 კაცამდე რომ მოვიდა აქ, ვერ უძლო იატაკმა ჩაინგრა. სახურები ქარი ხდიდა და რამოდენიმეჯერ ჩვენი სახსრებით, ჩვენი მეუღლეებით, უბნით, დახმარებით შევაკეთეთ რამოდენიმეჯერ, მაგრამ ისევ ავარიულ მდგომარეობაშია და დენი არ გვაქვს, ჩაგვიჭრეს დენი. უბრალოდ შეშა ჩვენ თვითონ მოგვაქვს, ღუმელი გვინთია. ქარი თუ ამოვარდა, იმასაც ვერ ვანთებთ. ვის ვეკუთნით და ვის ბალანსზე ვართ, ესეც ვერ გავარკვიეთ, რომ ვის უნდა მიმართოთ. ჩვენთან ორი წელიწადი მაინც არის, რომ არ ყოფილა ექიმი. და ძალიან გვიჭირს ეს ექიმის პრობლემა, ძალიან ის არის გადასაწყვეტია, იმიტომ რომ მე ცუდად თუ არ, მანდაეთში როგორ გავალი, იქ ტრანსპორტი გინა ფეხით, როგორ გახვალ ავანტყოფი ადამიანი. არც შუქი გვაქვს და არც არაფერი. სოფელში გვინდა ჩვენ კვირაში ერთხელ მაინც. თუ კვირაში ერთხელ არ იქნება, თვეში მოვიდეს ერთხელ. დაწესდეს, ო, ის დღე ვიცოდეთ მოსახლეობა, რომ მივარ და მომემსახურება ექიმი.
პრინციპში ადგილზე იმდენი პრობლემა გამოიკვეთა, რომ ერთ რეპორტაჟში ფაქტობრივად ვერც ჩავატიე ყველა ის პრობლემა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რასაც დავამატებ, იყო კიდევ ტრანსპორტირების პრობლემა ექიმებისთვის. ძალიან უჭირთ გადაადგილება ერთი სოფლიდან მეორეში, განსაკუთრებით მაშინ, როცა დისტანცია სოფლებს შორის არის საკმაოდ დიდი. ამბულატორიის, კონკრეტულად ტყემლოვანას ამბულატორიის შენობაზე ჩვენ მოგვიანებით ჭიათურის გამგეობიდან გვექნება ჩართვა და ვთქვათ, მათგან მოვისმენთ პასუხს, მაგრამ მანამდე ბატონო მალხაზ, თქვენი რაიონის მაგალითზე რო ვთქვათ, აი კიდევ რა ფაქტორები განაპირობებს იმას, რომ პროგრამა ასე ხარვეზებით მუშაობს დღეს? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის და ამ საკითხის გაშუქებისათვის. თვითონ სოფლის ექიმის სახელმწიფო პროგრამა ითვალისწინებს, რომ სრულყოფილად მივაწოდოთ სოფლის მოსახლეობას სამედიცინო სერვისები. იყოს როგორც ტერიტორიული, ისე ფინანსური, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა. ამ მხრივ უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. პირველი, ჩვენთან არის 15 თემი, ყველა თემში არ არის ამბულატორია. არის 11 ამბულატორია. 24 ექიმია, ესეც არ არის საკმარისი. ჩვენ ვაიღოთ საშუალოდ ერთ, ესე იგი, მოსახლეობაზე რამდენი, რა დაახლოებით 1500-ზე როვიან გარიშოთ. თუნდაც 2000 პაციენტზე, ანუ მოსახლეზე ერთი ექიმი დაახლოებით მეტი ამბულატორია და მეტი ექიმი გვჭირდება. ძალიან ცუდი მდგომარეობა იმ ხრივ, რომ სოფლების ნაწილში, სადაც, აი ეხლა მოსახლესთან თქვენ ბრძანდებოდით სოფლებში და სადაც ექიმიც მიდის, იქაც არ არის ამ 11 ამბულატორის გარდა 65 სოფელია. სამედიცინო პუნქტები არ არის. სამედიცინო პუნქტები არ არის უბრალოდ მიტოვებულ შენობებში, სადაც არც პანჯარა, არც წყალია, წყალი და გაზი, ისედაც არ არის სოფლებში და სად სინჯავენ, სადღებულობენ ავადმყოფებს წარმოუდგენელ მდგომარეობაში არიან ეს ადამიანები. საკუთარი ხარჯებით უხდებათ გადაადგილება. შიდა ინფრასტრუქტურა მუნიციპალიტეტის სავალალო მდგომარეობაშია, ამიტომ ეს გადაადგილება საკუთარი ტრანსპორტითაც კი საკმაოდ მძიმე და ხარჯიანია. Ну ის რომ მათი ანაზღაურება, ასე ვთქვათ, კრიტიკას ვერ უძლებს იმასთან მიმართებაში, რომ ისინი თქვა 500-520 ლარს იღებენ ხელზე და ამაში შედის მათი მათ უნდა მოიმარაგონ კიდეც სასათბობის საშუალება, მათ უნდა ტრანსპორტირება თვითონ მედიკამენტების განახლება გადაუდებელი ამბულატორიული მომსახურებისათვის, მივლინებები მათ არ აქვს, მაგალითად სოფლის ექიმს ხელმძღვანელებს ორჯერ უწევთ ქალაქ ქუთაისში ჩასვლა შესაბამისი დოკუმენტაციის წარსადგენად. ელექტროენერგია მათი გადასახდელია, ყველაფერი მათი გადასახდელია ფაქტობრივად. ეს პროგრამა არსებობს 2009 წლიდან, თუმცა მისი რეფორმირება 2015-ში დაიწყო. ბრატონ ვერ მოხერხდა ამ დროის განმავლობაში იმ პრობლემების მოგვარება, რომელზეც ბატონი მალხაზი საუბრობდა. ახლა მათ შორის ეს კომუნალური გადასახადები, მედიკამენტების რაოდენობის შევსება, გადაადგილება სხვადასხვა სოფლებში და ასე შემდეგ. და სახელფასო პოლიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი. უკაცრავად, მაგრამ მე ყოფაში ვერ დავეთანხმები ბატონ მალხაზს რა და სწორად მინდა განმარტო რა არის სახელმწიფო პროგრამის არსი და თავიდანვე ვთქვათ, რომ ეს არ არის ხელფასი. ეს არის სერვისის შესყიდვა. ჩვენ ხელფას არ ვაძლევთ ამ ადამიანებს. ჩვენ ყიდულობთ სერვის ფიზიკური პირებისგან. ეს არის თვიური გლობალური ბიუჯეტი. ანუ როგორც მე სხვა პროგრამების ფარგლებში ვთქვათ, ყიდულობ მომსახურებას სამედიცინო დაწესებულებებისგან, მსგავსად უბრალოდ ანალოგია მოვიტანე. ასევე შევისყიდი მომსახურებას სოფლის ექიმისგან. მე მას შესრულებულ სამუშაოში ვაძლევ ანაზღაურებას და ვეუბნები, რომ ჩემი პროგრამის ფარგლებში თვიური ანაზღაურება შესრულებულ სამუშაოში განისაზღვრება 650 ლარით, ხოლო სოფლის ექთნისთვის განისაზღვრება 455 ლარით. ეს იმას ნიშნავს, რომ მათი დაიჩიულეს, რომ არა გვაქვს შვებლებები. მე შვებლებას როგორ მივცემ, ჩემი თანამშრომელი არ არის დაკონტრაქტებული, მყავს კონტრაქტი მას სააგენტო. დიახ, კონტრაქტი მაქვს გაფორმებული სოციალური მომსახურების აგენტოს მიმართ, რომ მე გადაგიხდი ამდენ თანხას, თქვენ მომაწოდებთ ამდენ მომსახურებას. ანუ ეს არ არის ხელფასი.
სახელმწიფო შეისყიდის და გადასცემს მათ, რომ ამაში მათ იმ შესრულებული სამუშაოს ანაზღაურებიდან არ დახარჯონ თანხა, ასე ვთქვა. რასაც ექიმებსა და ექთნებს ჩანთა შეიძლება სოფლის უკაცრად დავასრულებ თუ შეიძლება სოფლის ექიმის ჩანთა. აქ მე მგონი ცოტა უზუსტობა იყო, ჩვენ ყოველ წლის დასაწყისში არ გადავცემ ერთხელ იყო შესყიდული ექიმის ჩანთა ერთჯერადი სამედიცინო საგნებით, რაც მათ დიდი ხნის განმავლობაში ყოფნით და გადაუდებელი მოხმარების მედიკამენტები ამბულატორიული. ანუ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ქრონიკული პაციენტები, რომლებიც მათი პაციენტების 95% შეადგენენ ძირითადად ქრონიკული დაავადების მქონე მართვა. გადაუდებელ შემთხვევებში სასწრაფო ეშველება მათ ზოგადად, მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ ექიმი წააწყდა გადაუდებელ შემთხვევას სოფლად, მას აქვს გადაუდებელი ჩანთა და პროგრამაში სასწრაფოდ არის მითითებული, გადაუდებელი შემთხვევებისთვის აქვს ის მედიკამენტები, რომელიც მას შეუძლია გამოიყენოს იქვე პაციენტისთვის, რომ პაციენტი არ დაზარალდეს და უცებ სასწრაფო შემთხვევაში შეება მან ვერ მოახერხოს ამის შეძენა თვითონ. რომელიც შეიძლება რაღაც პერიოდულობით არის საჭირო, ის რამე ინტერესებს სოფლისა და ამას თვითონ თავდაპირველად ჩვენ გადავიცით და მე თვითონ რასაც რამდენადაც ყიდულობს მათ მომსახურებას ჯანდაცვის უწება. იმ თანხაში გაწერილია, ეს ყველაფერი ხელშეკრულებაში იდებს, თქვათ, ექიმსა და ხელისუფლებასთან. ეს არის კიდევ ვიმეორებ, თქვენ შეგიძლიათ გადაამოწოდეთ, ეს არის შესრულებული სამუშაოს შესყიდვა. მათ ანგარიშები მოაქვთ ყოველთვის ბოლოს და ესეც პრობლემას. ის წარადგენენ. ფეში ორჯერ უნდა ჩავიდეს ქალაქში, 30 ლარი კიდევ დამატებით უნდა გადაიხადოს, რომ მიიღება ჩაბარების აქტზე ხელი მოაწეროს ელექტრონულად ჟურნალი და რომ ელექტრონულად გაატაროს ყველა ის პაციენტი, რომელსაც იღებს, ეს კიდევ ინტერნეტ კაფეში დამატებით. ინტერნეტ კაფეში არა, მინდა გითხრათ, რომ ყველა ექიმზე ნამდვილად ვერ ვიტყვი, არა მაქვს ამისი ობიექტური მტკიცებულება, მაგრამ ელექტრონული მოწყობილობები, ლეპტოპები, რომლებიც თავის დროზე 700-ზე მეტ ექიმს დაურიგდა, სამწუხაროდ ბევრი მათგანი ამას არ იყენებს და ოჯახურ სარგებლობაში აქვს გადადებული. მე იმას არ ვლაპარაკობ, რასაკვირველია, რომ ესენი კარგ პირობებში შეიძლება არ იმყოფებიან, მაგრამ ეს ნუ ისეთი თემა მაინც კიდე მათი რაც შეეხება სრუნვას, ჩვენ მთელ რიგ შემთხვევებში იმისათვის, რომ მათ მოუგვარდეს ეს ობიექტური რეალობაში, უფრო უკეთეს პირობებში რომ აღმოჩნდნენ, შიდა ქართლში სპეციალურად შეიქმნა შეზღუდული პასუხისგებლობის საწარმო, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიასთან მიმდებარე მთელ რიგ 21-ზე მეტ სოფელს სოფლის ექიმებისთვის არის შექმნილი. მათ ეხმარება აი ამ სწორედ ამ ანგარიშების მომზადებაში, კომუნალური გადასახადებში, ინფრასტრუქტურის გამართვაში. ჩვენ ცალკე პროგრამულად ვიხდით ამისთვის. და როდიდან არის ეს ამოქმედებული, რომ მათ ამის შესახებ ინფორმაცია? რამდენიმე წელია ეს მოქმედებს, ასევე პროგრამულად არის. ხო, ეს ასე ვთქვათ, ერთი რეგიონისთვის გავაკეთეთ. ყაზბეგსა და თიანეთში ასევე სოფლის ექიმები დაკონტრაქტებული არიან რეგიონული ჯანდაცვის ცენტრის საშუალებით, რომელიც ასევე ორგანიზაციულად დახმარებას უწევთ მათ და ასევე არის საჩხერეში. ერთ კიდე ერთი ძიმე პრობლემა, რომელიც გამოიკვეთა პროცესში
Radkma unda mogexsenebat rom chven davaanonset ro pirlad jandatso aris prioriteti sakhamtsipostvis da moitkhovs garkovul reformirebas rasakvervelia men namdulat ar tsarmovachen imas ro qolaperi idealur situatsiashi ubrod tladasi ar aris struktura dalagebuli anu msvelova chven rats nakhet vtkat imis mikhadit ro vimtrelot da namdulat ar aris gamonaklis da raqashits analogiuri ambulatoriebi vnakhe amzapkhovs კი ბატონო, თქვენ ხედავთ, რომ ინფრასტრუქტურა სახელმწიფო 82 ამბულატორია, ჩვენ რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ერთად გაკეთდა, აღიჭურვა, შესყიდვა გაკეთდა და გადაეცა. Ну, არ ვიცი, იქ უბრალოდ სამუშაო შესრულების ხარისხზეა საუბარი. ჯანდაცვის სამინისტრო ცენტრალიზებულად ვერ ადგილობრივი თვითმართველობის დახმარების გარეშე ადგილზე წყლის პრობლემის მოგვარებაზე, გათბობის პრობლემის მოგვარებაზე, ისე რომ გაზი იყოს მიყვანილი, ჩვენ ამაზე მომეპატიებთ, მაგრამ ვერ შევძლებთ რეალური დახმარების აღმოჩენას. ბატონო მახასიათებელს რა თქმა უნდა ქალბატონო მან აქ არ არის ლაპარაკი ჯანმრთელობის სამინისტროზე რომ ის არის რაღაც დამნაშავე პირიქით რასაც ცდილობს და უზარმაზარი სამუშაოა შესრულებული ეს ძალიან კარგად ვიცი 2014 წელიც კარგად მახსოვს მაგრამ აქ ჯანდაცვის სამინისტრო იგივე ეკონომიკის სამინისტრო იგივე ადგილობრივი ხელისუფლება რაღაც ადგილობრივი ხელისუფლება არ არის აქტიური აქ და აი აქ უჭირდება ყველას ერთად ამ სტრუქტურებს კოორდინირებული საქმე ჩვენ ერთი გვაქვს ეხლა თქვა მაგრამ მე მინდა რომ 4 წლის განმავლობაში წინა პარლამენტის და ერთი ყველგან არის ყველგან პრაქტიკულად უკმაყოფილობა არის არის ნათელი წერტილები სადაც მიდის ასეთი 11 ამბულატორია გვაქვს და ბოლომდე ისინიც არ არიან დატვირთული ახლა ქალბატონისთან კვირაში ორჯერ ავდივარ ხო არის სადაც კვირაში ერთხელ ადის და ნახე სადაც ორი წელი არის აქ არის ლაპარაკი ჯანდაცვის მხოლოდ ჯანდაცვის ჩვენ ვერ ვაწოდებთ პირველადი ჯანდაცვის სერვისებს ისე როგორც უნდა მივაწოდოთ კი არა მის შესაბამისობაში არა გვარ ძალიან რთული მდგომარეობა ამ ხრივ ამ რაიონში და აქ ალბათ გამოიკვეთოს ეს არავინ არ დაუსვამს რომ პირველადი ჯანდაცვა უნდა გქონდეს უფრო უკეთესი და უკეთესი ამაზე ცალსახათესია მე უბრალოდ მინდოდა რომ სწორად წარმომეჩინა ის სიტუაციები და პროცესები რომელზეც ზოგჯერ თუ სწორად დავინახავთ ანუ როგორ არის დაგეგმილი თავისთავად პასუხია გაცემული ხო ამის წარმოჩენას ვცდილობდი რა შეიძლება ვიზიტებს სოფლებში და ყველა სოფელში სამწუხაროდ ეს არც არის დაგეგმილი რომ ყველა სოფელს ინდივიდუალურად ინდივიდუალურად მხოლოდ ინდივიდუალური ექიმიან ექთანი ყავდეს ეს წარმოუდგენელია დღეს ჩვენ ყავს 1283 სოფლის ექიმი საქართველოს მასშტაბით და 1543 სოფლის ექთანი ზოგჯერ დიდი სოფლები როდესაც არის მას რამდენიმე ექიმი და რამდენიმე ექთანი ემსახურება შეიძლება იყოს ერთი ექიმი რომელსაც 3 ექთანი ყავს ან 2 ექთანი მის დამიხედვით რამხელა ტერიტორიული უბანი აბარია ზოგადად ჯანდაცვის პრინციპები რაც არის მიღებული პირველად ჯანდაცვაში რომ მოვიყვანოთ როგორ უნდა იყოს პაციენტი ექიმის გადანაწილება თუ ამის დამიხედვით ვიმსჯელებთ და თავის დროზე ამის დამიხედვით იყოს ეს გადანაწილების შესახებ ძანება გაკეთებული გულისხმობდა არა მხოლოდ პაციენტების ოდენობაზე ექიმის და გუნდის გადანაწილებას ექიმის და ექნის არამედ საქართველოს რელიეფსაც მოიცავდა რომ ვთქვათ არის შორეული მთიანი არეები, სადაც შეიძლება მოსახლეობა მეჩხერად არის. მაგრამ შეჯერობით ამ პრინციპით არ არის განაწილებული. მეჩხერად არის დასახლებული და იქ ვერ იმსჯელებ, რომ ამდამაინც 2000-2500 პაციენტზე ერთი ექიმი უნდა იყოს. შეუძლებელი 6-500 კაცი ცხოვროს, მაგრამ მასაც უნდა მოვემსახუროთ ისეთივენაირად. ამ პრინციპითაა დალაგებული იქ გამონაკლისების სახით და არა მოსახლეობის ოდენობის მიხედვით. მოგეხსენებათ, რომ შარშან ჩატარდა აღწერა რა სრულიად საქართველოში და ამ აღწერის შედეგად გარკვეულწილად შეცვლილია ჩვენი მოსახლეობის გადანაწილება გეოგრაფიული რაოდენობა და ამდენად ჩვენ ხელახლა გადათვლა გავაკეთეთ გამოვითხოვეთ საქსტატიდან ეს მონაცემები და დასრულების სტადიაშია მიმდინარეობს ხელახალი ასე ვთქვათ გადათვლა რომ რამდენ ექიმს თითოეულ უბანზე რამდენი პაციენტი ყავს იგივე ამ უბანში ხა მინდა გითხრათ თავის დროზე 1400 კაცი იყო თემში ამბობთ. გადაცემა რაზეც იყო, ეს არის სვერი. დღესდღეობით მე მონაცემი წამოვიღე სამწუხაროდ
განახევრე ბულიათით ქმის სოფელში 1400-1770-ია დარჩენილი ბოლო აღწერის მიხედვით და ნუ საერთოდ თემში სამივე სოფელში 2300 კაცი იყო დღეს 1200-ია. როდესაც არის შემთხვევა რომელიმე სოფელში არ ან ვერ მიდის სექიმი წლების განმავლობაში ასეთ შემთხვევაში ჯანდაცვის უწყებას მონიტორინგის რა მექანიზმი აქვს როგორ შეიძლება რომ დააკვირდეს იმ ვითარებას სოფლებში მიდის თუ არა ხან გაქვთ რეალურად ახლა ინფორმაცია რომელი ექიმი როგორ მუშაობს ფაქტობრივად ეს მონაცემები თქვენთან არ იყის თავს იცით რა იყო ამასთან დაკავშირებით გარკვეული მონაცემების სიმწირე და თავის დროზე როდესაც რეცეპტის ინსტიტუტი შემოვიღე 2014 წლიდან ამ პრობლემამ განსაკუთრებით იჩინა მწვავედ თავი იმიტომ რომ მედიკამენტი რომელსაც პაციენტი იყენებდა რეცეპტის გარეშე ყიდულობდა უკვე მათთვის ხელმისაწვდომი ვერ გახდა შესაბამისად ასევე საყოველთაო ჯანდაცვის ამოქმედება რომელმაც არ პირველად ჯანდაცვას არ გულისხმობ ეს სოფლის არეში სოფლის ექიმით იფარება მაგრამ სპეციალისტების მომსახურებისთვის სოფლის ექიმის მიმართვით ისინი რაიონულ ცენტრებში არიან მიმაგრებული გაზარდა ზოგადად ამბულატორიული მიმართვების რიცხვი და მათ შორის პირველადი ჯანდაცვისთვის და ამ განსაკუთრებით უფრო წინ წამოიწია ამ პრობლემა რასაც თქვენ ბრძანებთ და სამწუხაროდ არის მართლაც ასეთი შემთხვევები შესაბამისად ჩვენ გვაქვს ესეთი ღონისძიება განხორციელებული, რომ წარმოვადგენინეთ მიმდინარე წელს დავიწყეთ აუდიტის სამსახურის რეკომენდაციის შესაბამისად გეგმა გრაფიკები თუ რამდენადაც თქვა თითო ექიმს აქვს თავისი სამოქმედო არეალი, რამდენიმე სოფელი. ვთხოვეთ რომ წარმოედგინათ გეგმა გრაფიკი, როგორ აპირებს ის თავის სამუშაო დროის განანაწილებას. მას არ აქვს ჩვეულებრივი სამუშაო დრო, ის მთელი არც შეზღუდვა აქვს, რომ და მაიც ყოველ დილას უნდა იყოს ამბულატორიაში ან საღამოს და თავისუფალ რეჟიმში შეუძლია განაწილოს თავის სამუშაო დრო, მაგრამ პირობა არის ერთი, რომ მისამოქმედო არეალში პაციენტები უნდა იყოს მიხედილი. კი, მაგრამ ამას როგორ ასრულებს, ამას ვეღარ აფასებთ შემდეგ, ეს არის პრობლემა. კეთილს ინდისტიერებაზია ფაქტობრივად დამოკიდებულია, მაგრამ ისე მათ მოაქვთ ანგარიშები, მე მოგახსენეთ, რომ ჩვენ შესყიდვას ვახდენთ ამ შესრულებული სამუშაოს და უნდა იყოს იქ მითითებული რომელი სოფლის რამდენი მოსახლე გასინჯა. ასევე იცით რომ აქ ვაქცინაცია მიმდინარეობს და თავის მხრივ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი ადევნებს თვალყურს როგორ ჩატარდა ვაქცინაცია. და შეიძლება ესე იგი მოცვის პროცენტული მაჩვენებელი თუ გამოტოვებული იქნა ჩვენ ხო ვიცით სად რამდენი ახალშობილი დიახ იბადება, თუმცა მე არ ვამბობ რომ იდეალურ ნამდვილად არ არის იდეალურად მდგომარეობა და ამას გააქტიურება მონიტორინგ ეს პროცესებს ჭირდება ზედამხედველობა და ამ კუთხით ვფიქრობთ კიდევ უფრო ეფექტური მექანიზმების შემოღებას ეს მაინც შესყიდვაზეა. ცოტა მოგვიანებით კითხავთ აუცილებლად ახსენეთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნა. მან სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეისწავლა და შეაფასა ამ პროგრამის ეფექტიანობა. კვლევა მოიცავდა 2014-2015 წლების პერიოდს. ჩვენ შეგვიძლია ახლა გრაფიკულად ნახოთ თქვათ თავარი ასპექტები რაც კვლევა გამოამჟღავნა. პირველი ძალიან საინტერესო იყო ერთი სოფლის ექიმზე მოსახლეობის საშუალო რაოდენობა რეგიონის მიხედვით და საკმაოდ განსხვავებულია მონაცემები. ახლა ხო პროდიუსერს რომ გაუშვას დაახლოებით 17 წელია რაც მუშაობ ამბულატორი. კი ბატონო, მოკლედ რაჭაში ერთ ძალიან ესეთ სხვადასხვა მონაცემი არსებობს. სამცხე ჯავახეთში მაგალითად ერთი სოფლის ექიმზე არის 1829 პაციენტი, თქვა აჭარაში 1822 ერთი სოფლის ექიმზე. ნორმა შეიძლება არის, მაგრამ უბრალოდ ვერ აღწევენ ფაქტია, რომ ვერ იღებენ მომსახურებას. გავიგე, მაგრამ მეორე კუთხით შევხედოთ ამას, ის რაც იქნა არის საერთოდ ზოგადად დადგენილი პირველად ჯანდაცვის მე უკვე ვისაუბრეთ ამაზე, არ გავამახვილებ ხელახლა ყურადღებას მთიანარეებში, რატომ არის კიდევ უფრო მცირე ოდენობაზე გადანაწილებული, მაგრამ ამას ყურადღებას იმიტომ ვაქცევ, რომ არსებობს ცნება ექიმის დისკვალიფიკაცია. შედარებით მცირე ოდენობაზე, თუ მას რეგულარულად ძალიან მცირე ოდენობასთან უხდება პაციენტებთან მუშაობა, ეჭვის ქვეშ დგება გარკვეული პერიოდის შემდეგ მისი კვალიფიკაცია. დატვირთვა აღარ აქვს უკვე, აღარ უწევს. ამ დატვირთვას უძლებს თუ არა ეს სისტემა, ამას ამოწმებთ თქვენ? შეუძლია ერთ ექიმს 1829 პაციენტი? ნორმა პირველადი ჯანდაცვის რგოლისთვის არის 2000-დან 2600-მდე.
Zogadat, taratkvam da atas ruasi, absolutura tarari, kadahra normida. Nes arnishna osro atas ruas pacient sinjavs istuiz ganmalobashi. Ez aris musakhleoba, janmos statistikis mikhedvit, zogadat. Pirvelade jandatsvis rgols 100-dan akitkhavs 20% da 20%-dan aktivuri dakhmareba ჭirdeba 6%. Ეს ასე ვთქვათ დაშლა ქრონიკული დაავადებების გამწვავების ასაკობრივი ჭრილის მიხედვით უფრო და უფრო რაც უფრო ხანდაზმულია მოსახლეობა რა თქმა უნდა უფრო იმატებს. სამწუხაროდ საქართველო მიეკუთვნება იმ რეგიონს სადაც დაბერება აქტუალურია და განსაკუთრებით რეგიონებში ბევრი ასეთი მოსახლეობა შესაბამისად მე მესმის რასაც თქვენ ბრძანებთ და ვიცი მაგრამ ეს ნამდვილად არ არის ნორმიდან გადახრა მე იმ შემთხვევაში თუ კი მოსახლეობა 3000 და 4000 და სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ ზოგიერთ რეგიონში არის ასეთი დოკუმენტების მიხედვით იყო ამ შემთხვევაში შეიძლება ვისარგებლაპარაკოთ უბნების გაყოფაზე თუმცა ახლა შევხედავთ ახალი გადათვლის მიხედვით მოსახლეობის კიდევ ცოცხალი მაგალითი მოგიტანეთ ერთ სოფელში როგორ არის განახევრებული მოსახლეობა და იმის დამხედვით შევხედავთ როგორ შეიძლება ოპტიმალურად გადანაწილება. შეიძლება მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი იყოს რომ სოფლის ექიმები მხოლოდ სოფლის ექიმებად არ მუშაობენ და თქვა შეთავსებით სხვა სამსახურშიც არიან. არ ვიცი შეიძლება სისტემის ბრალია, იმიტომ რომ ეს ანაზღაურება როგორც ვილაპარაკეთ საბოლოო ჯამში ძალიან ცოტა აქვთ მათ ყველა იმ ხარჯის გათვალისწინებით რაც დამატებით უნდა გაიღონ. ამ ნუ დავარქმევთ ხელფას, მაგრამ დარიცხული თანხა ამ თანხიდან ნახევარზე მეტი ფაქტობრივად ეხარჯებათ სხვადასხვა მომსახურებაში. ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ რამდენი ექიმია, რომელიც მხოლოდ სოფლის ექიმად მუშაობს 80% ასეთი სასწრაფოში მუშაობს 189 ადამიანი და სამივე ადგილას ვთქვათ სოფლის ექიმად სასწრაფოში და სპეც დაფინანსების დაწესებულებაში, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, არის მხოლოდ 12. ბატონო მალხაზ, ის ქმნის პრობლემას ადგილზე მუშაობის თვალსაზრისით ექიმებისთვის, თუ ის დამატებით სხვა სამსახურშიც არის? რა თქმა უნდა, პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, თქვათ, დაუბრუნდები ქალბატონ მარინს ნათქვამს, რომ 2000 ასე იგი მოსახლეს უნდა მოემსახუროს, ეს ქალაქის პირობებში გასაგებია, მაგრამ იმ პირობებში, როცა გადაადგილება ძალიან ძნელია და არავინ არ ეხმარება სოფლის ექიმს, რომ მოახდინოს ნახვები, გასინჯვები, იქ იმდენი ვალდებულება აქვს სოფლის ექიმს და იმდენი ჯანმრთელი უნდა მოინახულოს და ესე იგი ავადმყოფიც და 0-დან 3 ბავშვს ცალკე პატრონაჟი ჭირდება და ვაქცინაცია ბრძანეთ. ეს ყველა ამის შესრულება პრაქტიკულად ასეთ გაშლილარიერზე, როცა გადაადგილების საშუალება პრაქტიკულად ფეხით უხდებათ გადაადგილება ძალიან ძნელია. რა თქმა უნდა, აქ უნდა ვიპოვოთ გამოსავალი. ეს ქმნის ძალიან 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 დიდ პრობლემებს. მუშაობენ ეს ხალხი სხვა ადგილებში, იმიტომ რომ სრულყოფილად იქ ვერ ახორციელებენ თავიანთ საქმეს. ამიტომ მიდიან ისინი კვირაში ერთხელ, შეიძლება თვეში ერთხელაც ავიდნენ. ჩემთვის გასაოცარია, გასაგებია მათ მიერ წარმოდგენილი ანგარიშები, მაგრამ ეს ანგარიშები არ ამგონია რომ ყოველთვის შეესაბამებოდეს სინამდვილეს და შესრულებულ სამუშაოს. მე აქ ექიმებზე არ მაქვს ლაპარაკი. ექიმები არიან იქ, რომ მომუშავე ექიმები არიან გმირები. დღეს ექიმზე ტყდება ყველაფერი. თუ რამე დაშავდა ადგილობრივი ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება, თუ რამე გაუთვალისწინებელი მოხდა, შეიძლება ამ დროს ახსენდებათ ექიმი. ექიმი დღეს არის ყველაზე დაუცველი. დაუცველი. გადაცემაში ძალიან ბევრჯერ ვახსენეთ აუდიტის დასკვნა, რომელიც ამ მიმართულებით მომზადდა. ჩვენ ახლა ჩართვაზე ყავს ირაკლი ციცილაშვილი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. გესმით ჩემი ხმა? ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. აუდიტის დასკვნიდან მხოლოდ რამდენიმე ასპექტი გამოვყავით და რამდენიმეზე ვისაუბრეთ ახლა აქ სტუდიაში, თუმცა ძალიან საინტერესოა რა პრობლემები გამოიკვეთა დასკვნის კეთებისას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე უსმენდი ახლა თქვენს სტუმრებს და თითქმის ყველა პრობლემაზე რომელზეც ჩვენ გვარ ანგარიშში საუბარი ახსენით. ჩვენ უფრო ეს იყო 2015 წელს ჩატარებული აუდიტი კვლევა და ეხა უკვე ვართ უფრო ეწოდებული მონიტორინგი შენ რომ რეალირების რეჟიმში, როდესაც ჩვენ ფებულობ სამინისტროსთან ინფორმაციას თუ რა ხდება იმ რაცემულ რეკომენდაციებზე რომელიც ჩვენ გავესით.
ძირითადი და უმთავრესი ჩვენი მხრიდან რაც არის და ამაზეც იყო საუბარი, მაგრამ კიდევ ერთხელ არცენს გავაკეთებ, არის ოპტიმალური განაწილება. Ata mai da mai sarom da visa obrot imazerom ai atas roasia ori atas dia tu ori atas epsasia erti esati fitzari rat kvam da dar reliefits partori mushaos mara me ori ai ro mokhalakhevs chvens mosakhlebas tanabari ase tvat servise unat moezdobodes tanabrat khel ak esets aris pirvelchi es upro aris mishnalovani me ori kha khalakad kho rotsa khalakshi aris ქალაქზე ვსაუბრობ, აქ უფრო მარტივია მეტი რიცხოვნობის მოსახლეობისთვის სერვისის მიწოდება. სოფელში აქ უკვე შემოდის მობილობის თემა, რომ ყველას მივაწოდოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ ქონდა საუბარი და რა ვიცით რეკომენდაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მუნიციპალიტეტების, ანუ ადგილობრივი თვითმმართველობის როლი გაძლიერდეს და სამინისტროს ქონდეს მეტი კოორდინაცია მათთან, რომ ეს სერვისი მიეწოდოს მოსახლეობას, იმიტომ რომ ყველა რეგიონში, ყველა სოფელში ხა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ამბულატორია ასე ვთქვათ, არ არსებობს. ამიტომ სანამ იქ ამბულატორია დაეცდება, ანაშენდება, ანა მოეწყობა, მათამდე დროებითი ადგილების მიცემის, გადაცემის მიზნით, რომ ეს მოხდეს. თან ამის კარგი პრაქტიკები არსებობს, ანუ არის მუნიციპალიტეტები, სადაც გამოყოფილი არის სოფლის მეტიმისთვის შესაბამისი ფართი. ეხლა ბატონო ირაკლი, ერთია რეკომენდაციები და მეორეა რამდენად სრულდება ეს რეკომენდაციები. თქვენ სამსახურს ევალება თვალიადევნოს, ხო? როგორ სრულდება რეალურად ის რეკომენდაციები, რომელსაც აუდიტის სამსახური გასცემს? აი, რამდენიმე ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია რო გამოყოთ, თუ შეიძლება. Да. ჩვენ შედა პროცედურა, რაც ნიშნავს წელიწადში ორჯერ ინფორმაციის მიღებას სამინისტროდან ამ რეკომენდაციების შესრულების სტატუსის შესახებ. ხა მე ხეთ მიყრია მათი წერილი, რომელიც ბოლო იყო სექტემბერში და სექტემბრის 1 სექტემბრის მონაცემით თითოეულ რეკომენდაციაზე მათ დაწყებული აქვთ მუშაობა, არის როგორც ახსენეს რატოული ბაზები გამოთხოვილი, რომლის ანალიზის საფუძველზე შემდეგ მოხდება შემდგომი გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომ ჩვენი ინფორმაციით ახლა არც ერთი რეკომენდაცია ჯერჯერობით დახურული არ არის, ანუ საბოლოოდ შესრულებული არ არის, თუმცა ესეც ბუნებრივია, ჩვენ გვესმის, ამას სჭირდება დრო, ამას სჭირდება რესურსი და ამას ჩართულობა და კოორდინაცია. ამიტომ ამ კუთხით ჩვენი მონაცემით არის დაწყებული მუშაობები, თუ არა და მან როგორც ვიცი დღეს ყავთ სტუმრად ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი და მათ უკეთესი ბოლო ინფორმაცია უფრო მათ ექნებათ. რა შეეხება მთავარ რეკომენდაციებს, აქ ერთი მთავარი პრობლემა რაც რამოჩნდა არის ის, რომ არის ექიმები, რომელსაც საკმაოდ დიდი დატვირთვა აქვთ და არის ექიმები, რომელსაც სხვადასხვა მიზეზების გამო ის დატვირთვა არ აქვთ. Да, ხელფასი, ანაზღაურება, წახალისების სისტემა ამ შემთხვევაში ჩვენ 2015 წელს არ არსებობდა. ის ექიმი, რომელიც გაცილებით მეტ საქმიანობას ეწევა, ღებულობდა იგივე ანაზღაურებას და პირიქით უფრო მეტი ხარჯიც ჰქონდა ხოლმე, იმიტომ რომ მიეწოდებულ ჩანთებს, ექიმის ჩანთებს, რასაც ვეძახით, ესენციური მედიკამენტები თვით თავისი ხარჯებით ხანდახან ხდებოდა ესე, რომ ისინი პირულობდნენ ამ მედიკამენტს. ამიტომ ამ კუთხით დასახვეწია და ანაზღაურების სისტემა დარკვეულწილად შესაძლებელია, რომ იყოს შედეგზე ორიენტირებული. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და ესეც ახსენეს, კადრის მოძიების თემა, იმიტომ რომ ყველა რეგიონში რთულია, რა თქმა უნდა, სოფლის ექიმის პოვნა, მაგრამ მათაც არსებობს სხვადასხვა პროგრამები, რომელიც ასევე არის ჯანდაცვის სამინისტროს ხელში, რომლის მექანიზმებითაც შეუძლიათ მათ ეს პრობლემა ბოლომდე შეიძლება ვერ აღმოფხვრან, მაგრამ საკმაოდ წინ წავიწიოთ. და კიდევ ერთი, რაც სოფლის ექიმის თემა რა არის ამბულატორია სოფლა, ხო, ეს არის პირველადი ჯანდაცვის ერთ-ერთი მთავარი რგოლი და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სკრინინგი, ანუ სხვა დაავადებების, ანუ აი ამ პროგრამის ფარგლებში როგორ ხდება სხვა სტრინგ პროგრამებთან კოორდინაცია და რამდენად არის ინფორმირებული მოსახლეობა იმ პროგრამებზე, რომელიც მაგათად კიბოს ტრენინგი რო ავიღოთ, რომელსაც სახელმწიფო ასევე აბსოლუტურად უსასყიდლოდ ხშირ შემთხვევაში ახორციელებს. აი, სწორედ ეს არის მთავარი, კიდე არის რამოდენიმე სხვა რეკომენდაცია, მაგრამ თქვენ მთავარი მკითხეთ და მთავარზე დიყოს. ძალიან დიდი მადლობა, მაყურებელ შევახსენებ, ირაკლი ციციელაშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. კაპიტანო მარინა, რეკომენდაციები, რომელიც გასცა აუდიტის სამსახურმა, რა ვითარება ახლა, როგორ მიმდინარეობს მუშაობა ამ რეკომენდაციებზე? კაპიტანო, ნაწილობრივ უკვე მოგახსენეთ კიდევაც ის რეკომენდაციების შესრულების შესახებ, რასაც საუბრობდი. ეს ხელახალი გადახედვა, გადანაწილების, ესეც ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო. გეგმა გრაფიკების წარმოდგენა, ესეც კომუნიკაცია აქტიური
ორი ადგილობრივ თვითმმართველობებთან, რომ მათ მაქსიმალურად ხელი შეუწყონ ჩვენ სოფლის ექიმებს. დაწყებულია მათთან მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა. Და თქვათ, რამე შეთანხმებას მიაღწიეთ? ჩვენი სოციალური მომსახურების აგენტოს მოგეხსენებათ, ყავს თავისი რეგიონული წარმომადგენლობები, რაიონული წარმომადგენლობები და სწორედ მათი საშუალებით ვცდილობთ, რომ კომუნიკაცია ქონდეს ადგილობრივ თვითმმართველობებთან. გარდა ამისა, აქტიურად ეკონომიკის სამინისტროსთან მუდმივად არის მიმოწერა, როდესაც ისინი აპირებენ, თქვა, რაღაც ობიექტების გასხვისებას, ადგილობრივი თვითმმართველობებისთვის გადაცემას. ყოველთვის მოგმართავენ ჩვენ, ხომ არა გვაქვს რაიმე პოზიცია ამასთან დაკავშირებით და ყველა წერილი, რომელიც ჩვენგან იგზავნება და მზადდება, ყველგან მკაფიოდ არის მითითებული, რომ მთავარი პირობარი უპირობოდ სოფლის ექიმი, თუ ის იქ არის განთავსებული, უნდა იყოს მუდმივად, უნდა შეექმნას განთავსებისთვის ხელსაყრელი პირობები და არ უნდა შეექმნას პრობლემები იმისათვის, რომ მან თავისი მომსახურება განახორციელოს. ანუ ჩვენ ხელში ყველა ბერკეთს ვიყენებთ იმისთვის, რომ სოფლის ექიმის ინსტიტუტი რაც შეგვიძლია გაძლიერდეს. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება არ არის სახელფასო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მიმართულებით შეიძლება ცვლილებები გატარდეს. მე აუცილებლად მინდა ვახსენო აგრეთვე დასაქმებასთან დაკავშირებით, სწორედ აღნიშნა ბატონ მეირაკლი, სამწუხაროდ ხელფასთან მიმართებაზე უფრო პრობლემური არის რეგიონებში კადრების ნაკლებობა. იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ იძებნება ზოგჯერ კადრი, რომელიც წავა ამა თუ იმ რეგიონში და სოფლის ექიმად იმუშავებს. თუნდაც ზოგჯერ ეს ანაზღაურებაზეც არ არის თვალად მიბმული, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი რეგიონული ჯანდაცვის ცენტრი და შემდეგ მაგალითად მოვიყვანო, რომ იქ სპეციალისტები, რომელიც სტაციონარში მუშაობენ და საკმაოდ დიდი ანაზღაურება შეიძლება ქალაქის ცენტრში არ ქონდეს ექიმს ანაზღაურება, თელერი პრობლემებთან იყო დაკავშირებული ამ სპეციალისტების მოპოვნა წაყვანა იქ და მუშაობა და ზოგჯერ შეუძლებელიც კი. ამიტომ არ მიყვერს სოფლის ექიმის შემთხვევაში რომ იყოს ასეთი პრობლემა, თუმცა დღეს არც ერთი ვაკანსია ჩვენ არ აგვაქვს და ასევე მინდა აღნიშნოთ ჩვენ სპეციალური სარეზიდენტო პროგრამა შევიმუშავეთ, რომელიც აბსოლუტურად უფასოდ რეზიდენტურას ერთფასიანია ჩვენთან, ასე ვთქვათ, არ ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, გარდა აი ამ გამონაკლისისა, როდესაც გარკვეული სპეციალობები, რომლებიც ძალიან აქტუალურია რეგიონებში, საზღვრისპირა რაიონებში, თუნდაც არ იყოს ის მაღალმთიანი და სოფლი, ანუ ოჯახის ექიმის კოტაც გამოყოფილია და ისინი ვალდებული იქნებიან პირველი ნაკადი დაამთავრებს 2018 წელს, რომ ნებისმიერი მადგლა, სადაც ჩვენ მიუთითებთ 3 წლის განმავლობაში უნდა წავიდნენ და იმუშაონ. ეს არის ჩვენი პირობა, რომ მაინც შევავსოთ ასე თუ ისე ის ვაკანსიები ან საჭიროება, რომელიც გამოიკვეთება მომავალში. მინდა ვთქვა, რომ იმ პერიოდში, რაც მე ამდანობაზე მუშაობ, ქონდა ასეთი შემთხვევები და 50-მდე მეტი სოფლის ექიმი ერთანი დავამატეთ სახელმწიფო პროგრამას. არ არის ისე, რომ ჩვენ არ ვითვალისწინებთ მუნიციპალიტეტებს. არ მინდა, რომ ისე დავასრულოთ გადაცემა, არ მოვისმინოთ პასუხი იმაზე. ეხა ირაკლიმაც აღნიშნა, ფაქტობრივად დღეს თუ მეტ ადამიანს ემსახურება ექიმი, ეს არის თვითონ იმყოფება წამგებიან პოზიციაში, იმიტომ რომ ბევრ ადგილას უწევს მისვლა, მედიკამენტების განახლება უწევს. ამ მიმართულებით სისტემაში შეიძლება ცვლილებები შევიდეს? ვიცით რა არის, ფაქტობრივად ხარ გასაგებია, არა, რა ვერ ვეტყვით სასახად, ესე გამოდის, რომ იქ სადაც არ არის მაღალმთიანი რეგიონი, მოსახლეობა მეტია, სოფლის ექიმი დაზარალებულია იმით, რომ მეტი, ვთქვათ, გადაუდებელი საჭიროების მედიკამენტის გახარჯვა უწევს. იქ სადაც მოსახლეობა მეჩხერია, მაგრამ მაღალმთიანია, იქ სოფლის ექიმი დაზარალებულია არა იმით, რომ მედიკამენტის გახარჯვა უწევს, მეტი, არამედ ტრანსპორტი. ანუ გარკვეულწილად ზოგს ეს უპირატესობა აქვს, ზოგს იქ მესმის ასევე ხელფასთან დაკავშირებული თემები, მაგრამ ბევრ ქალაქის რეგიონშიც კი, თუ კარგად მოიკითხავთ, პოლიკლინიკებში ამ ხელფასიც არ აქვთ ექიმებს. ეს არ არის, ასევე მინდა აღნიშნო, რომ ყოველ წლის ბოლოს ჩვენ რაღაც რესურსებს ვეძებთ, რომ ხან მთლიანი, ხან ნაწილობრივ ხელფასი პრემიის სახით ასევე მივცეთ. ასე ხელფასი კი არა, ნუ აი საჩუქრის სახით, ასე ვთქვათ. რაც შეეხება სკრინინგის პროგრამასთან, მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ყველაზე ზოგადად აღიარებულია, რომ რაღაც ეფექტურია შერეული დაფინანსების მეთოდოლოგია, ანუ დამატებითი ფინანსების მიცემა ბენეფიტის სახით, თუ ის კიდე ასრულებს გარკვეულ სამუშაოს. ჩვენ გურჯაანის რეგიონში გვაქვს ორგანიზებული სკრინინგის პილოტური პროგრამა, სადაც საშვილოსნოსყელი სკრინინგს სოფლის ექიმები ახორციელებენ სწორედაც და ეს დამატებით ანაზღაურება შესრულებული სამუშაოს მიხედვით ეძლევათ. შევხედავთ, ნახოთ, თუ კი ეს კარგად გაიზრდება მოცვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც.
და როგორ სახეზე არის დადებითი ტენდენცია აიწია მოცვის პროცენტულმა მაჩვენებელმა დაგეგმილია რომ ეს პროგრამა ნინელა საქართველოს მასშტაბით უნდა გავრცელდეს. გასაგებია. ბატონო მალხაზ, რა არის ეს აუცილებელი მიდგომები, რაც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს საიმისოდ რომ სოფლის ექიმების мотиваცია უფრო ამაღლდეს? ათმოუნდეთ რომ კარგად იმუშავა. პირველი შე უნდა მივიდეთ იქამდე რომ ანაზღაურება უნდა გადაიხედოს რომ ანაზღაურება შესრულებული სამუშაოს მიხედვით და დამდგარი შედეგების მიხედვით უნდა მიიღონ და ეს ანაზღაურება უნდა იყოს შესაბამისობაში ან მიახლოებული მაინც რა შრომასაც ისინი ეწევიან იქ სადაც მათი გარკვეული თანხა სახელფასო არის თუ ასე შემდეგ რა თანხაც არ უნდა დავარქვათ ის რომ ელექტროენერგია და ასე შემდეგ რა კომუნალური გადასახადები აი ეს ამ ფორმაზე სხვა ფორმა უნდა იქნეს შექმნილი სხვათა შორის 2005 წლიდან დაიწყო სოფლის პროგრამებით როგორც ვიცი სხვა პირველად ჯანდაცვის გუნდები ერქვა ხოლმე 2006-2009 წელში მოქმედებდა ესეთი პროგრამა ახლა მას ბევრი ხარვეზი ჰქონდა მაგრამ შედარებით უფრო კომუნიკაცია იყო ექიმსა და პაციენტ შორის მათ შეეძლოთ ანალიზების გაკეთება მათ შეეძლოთ ვთქვათ ამ ანალიზებს სერტიფიცირებულ ლაბორატორიებთან ხელშეკრულებებს აფორმებდნენ იღებდნენ ანალიზებს და კურიერული წესით კურიერის საშუალებით შეობით უბრუნდებოდა შემდეგ სოფელს და მედიკამენტებსაც უფინანსებდნენ კომუნალურ ხარჯებსაც დარაჯი არ ყავს თქვათ რომ იქ სხვადასხვა აპარატურა უდგათ ამბულატორიებში ეს იყო რა თქმა უნდა იქ ბევრი ხარვეზი იყო ჩვენ ვებრძოლა იქ ხარვეზი შეიძლება ამოიღოთ ვიბრძოლოთ გავასწოროთ და შემოვიტანოთ ისევ ამდაგვარი მე არ ვამბობ რომ იმ ფორმით შემოვიდეს ტრანსპორტირების საკითხი უნდა გადაწყდეს მათ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს იმდენი ხარჯი გადის იქ სხვადასხვა ხარჯები შეიძლება რაღაცა მოიფიქროთ აგერ საუბრობდით აჭარის მთავრობას აქ ეს შედარებით ასე ვთქვათ მოგვარებული და ინფორმაციულობა არამარტო ინფორმაციულობა დღეს ეს გვჭირდება ისე ადგილობრივზე აქ ჯანდაცვის სამინისტრო მარტო ვერ გააკეთებს ასეთი სამსახური არსებობს ადგილობრივზე მან არ იცის ჩემო ბატონო ზუსტად იგივე საყოველთაო ჯანდაცვით რა ეკუთვნის მას ამ ფასით ან უფასოდ ის პირდაპირ მიდის ექიმთან დღეს იმდენად ინფორმაციულ ვაკუუმშია და დანიშნულება თვითონ მიაქვს მას ჭირდება ეხო მას ჭირდება რაღაც ანუ ექიმიც უკვე იმდენად გაუცხოვდა რომ ექიმი მხოლოდ მიმართვისათვის ჭირდება რაღაც დაიკარგა ეს კომუნიკაცია რომელიც აუცილებლად ახსადგენია. ჯანდაცვის უწყება თუ გეგმავს უფრო კომპლექსურ მიდგომას, თქვა სხვადასხვა უწყებებთან ერთად, ან დონორების მოძიებას სახელმწიფო ანაზღაურებისთვის, ან იგივე ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებას, ან კომუნალური გადასახადების მოგვარებას და ასე შემდეგ. აა, ზოგადად მე მისწრეს ყოველ თქვენი უწყების საქმე არ არის, რომ ასე ყოველდღიურია მე ვახსენე რომ მეთოდოლოგია ზოგადად პირველადი ჯანდაცვა რომ პრიორიტეტად არის დასახელებული ეს სიახლეს არ წარმოადგენს. რასაკვირველია ეს თემა არის კომპლექსური და მხოლოდ სოფლის ექიმი არ წარმოადგენს პირველად ჯანდაცვას თქვენ მოგეხსენებათ ხა გვაქვს თემები რაიონული ცენტრები ქალაქები სადაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პირველად ჯანდაცვის რგოლის გაძლიერება იმისთვის რომ ისინი იყვნენ როგორც ასეთი რეალური და კმენეთი მეკარიბჭის როლში და რეალურ დახმარებას წარმოდგენ მომსახურებას თავის მოსახლეობას. რაც შეეხება დონორების მოძიებას, თქვენ მოგეხსენებათ, ხო ჩვენ ვართ საშუალო მაღალი შემოსავლის ქონი ქვეყანა დონორები. სერვისებს არაფინანსებენ, მათ შეუძლიათ დაგვეხმარონ ჩვენი პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებაში, თქვათ სამედიცინო განათლების ცოდნის აწევაში და ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის გვაქვს თანამშრომლობა, თუნდაც მაგალითისთვის დავასახელებ პირველი რეგიონს, ახლა იუნისეფთან ერთად, 0-დან 3 წლამდე ბავშვთა მიმართებაში, ზედამხედველობა როგორ უნდა გაძლიერდეს პირველ რგოლში, როგორ უნდა იყოს უფრო ეფექტური განსწავლა, მუშაობთ იგივე ასევე პერინატალური რეგიონალიზაციის პროექტს, როდესაც ვამუშავებდით, ექთნების ასე ვთქვათ, ჩართულობა და როლის გაზრდა ასევე იგეგმებოდა. მაგრამ უნდა მოუნდეთ სოფლის ექიმად ყოფნა ამ ადამიანებს ჯერ, რომ შემდეგ კვალიფიკაციის ამაღლებაზე. მე მის გასაგებია, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არის სერვისის შესყიდვა და ვისაც არ უნდა სერვისის
როდესაც ცხადდება ასეთი ვაკანსია, მას შეუძლია არ დაიკავოს უბრალოდ ეს ადგილი და დაუთმოს იმ ადამიანს, ვინც იმ ფასად იმ ამ რეალობაში მიაწვის სერვის და მომსახურებას. დღეს ჩვენ გვაქვს ასეთი პირობა და დამარწმუნდით, ხა ექიმისთვის თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ მიხვიდეთ სტაციონარში ექიმმა გითხრათ, იცი რომ მე ვერ მოგემსახურები, არა მაქვს მაღალი ხალფასი და ცუდად მოგემსახურები. ეს მე მგონი არ არის რელევანტური განცხადება. თუ შენ განცხადებას აკმაყოფილებ და ამბობ, რომ კი მე თანახმავარ დავიკავო ეს ადგილი და შევასრულე ეს მომსახურება, მაშინ მეტნაკლები კეთილსინდისირება უნდა გამოიჩინოს. აქვე ვაფიქსირებ იმაზე, რომ სახელმწიფომ იცის ყველა ეს პრობლემა. ჩვენ მაქსიმალური შესაძლებლობის ფარგლებში ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება გავაუმჯობესო, რაც კი შეგვიძლია ეტაპ-ეტაპ. და დადებითია განწყობა და პრიორიტეტია პირველადი ჯანდაცვა, შემიძლია განმაცხადო. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემის დასასრულს აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ ჩვენ მთავარ кейს, ტყემლოვანას ამბულატორიას და მე როგორც მეუბნებიან ჩართვაზე ყავს ჭიათურის გამგეობიდან ბატონი ზურაბ რეგვაძე. ბატონო ზურაბ, გესმით ჩვენი? ჩვენ ნახეთ ტყემლოვანას ამბულატორია პრინციპში ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. ავარიულია შენობა და ფაქტობრივად იქ მომსახურებას ადამიანები ვეღარ იღებენ. რატომ ვერ მოხერხდა 5 წლის განმავლობაში ამ შენობის რეაბილიტაცია, რომ გითხრათ? მოგესალმებით, მიესალმებით დამაყურებლებს. საქართველოს ეკონომიკის რადი განვითარების სამინისტროს მიერ 2018 წელს ამბიშნული აკუმულატორი, შოპის აკუმულატორები. ეს დაფუძნებული იყო სახელმწიფო 100%-იანი წელით. მაშინ დაისვა საკითხი მუნიციპალიტეტში, რომ ამ შეფასების ლიკვიდაციის შესახებ. იმ მოტივით, რომ ამბულატორიის დირექტორები აღარ იწოდებოდნენ დირექტორებად, რადგანაც მათ სახელმწიფო მთლიანად მე ესე იგი მიანიჭა ოჯახის ექიმის სტატუსი რა, ინტერესახა და იგეზანდება. ხოლო შეფასების ფორმით მათი ფუნქციონირება უკვე მუნიციპალიტეტის აღარ იყო მისაშეწონილი. რა პროცესია მაშინ ლიკვიდაციის პროცესი, რომ შემდეგ უკვე თქვენ გახდეთ, თქვენ შეგეძლოთ ხარჯები გამოყოთ ბიუჯეტიდან? ლიკვიდაციის შესახებ მოგახსენებთ, ლიკვიდაციის შესახებ გამოტანილია საკრებულო შესაბამისი მაკაბულება, სადაც დანიშნულია ლიკვიდატორები თვითონ ყოფილი ამბულატორიის დირექტორები და მიმდინარეობს ამ ეტაპზე ლიკვიდაცია. რა ვადაში უნდა დასრულდეს ლიკვიდაციის პროცესი? ახლა ვადა გაწერილი არ არის ამის ვადა, იმიტომ რომ თვითონ კანონმდებლობაში და არ არის ასეთი შადებული, რომ თვითონ ვადა იყოს რა თეთრი ფაქტორი წელიწადში რაღაც, მაგრამ ამ ეტაპზე მიმდინარეობს პროცესი რა. უკვე 5 წელია ხო? თუ დავაზუსტებთ, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს 2011 წლიდან. 2018 წლის ივლისის თვიდან იბარება. თქვა ზურა, თუ შეიძლება ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ. როდესაც რამდენიმე სოფელში არსებობს პრობლემა, ჩვენ თქვით მეჩხეთური და ტყებლოვანი, ხო? ასეთ შემთხვევაში ვის უნდა მიმართონ იქ მომშავე ადამიანებმა, ვის პასუხისმგებლობაშია ეს? გასაგებია, რომ თქვენი სამსახური არ აგებს ამაზე პასუხს ჯერჯერობით, მაინც ვიდრე ეს პროცესი არ დასრულდება, რაც უკვე 5 წელია მიმდინარეობს. ახლა თვითონ ლიკვიდატორებს ლიკვიდაციის პროცესში ვინაიდანებია, თვითონ ლიკვიდატორები არის პასუხისმგებლები. თვითონ ხონები ყოველთვისში და სხვა რაღაცაში ასეთი არის სიტუაცია. ბატონო ზურა, ლიკვიდაციის პროცესის დასრულების შემდეგ ვთქვათ, ხომ არ არის გათვალისწინებული 2017 წლის ბიუჯეტში გამგეობის, რომ მოხდეს ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ტყემლოვანის აკუმულატორის? მაგრამ საკეთი როგორც მოგეხსენებათ, მოგახსენებთ, რომ უკვე გამგეობას და შესაბამისად მუნიციპალიტეტის აკვანილი ყავს კონტროლზე და ეტაპობრივად გაკეთება იქ არსებული პრობლემები ეტაპობრივად აღმოიფხვება რა. არის მოგასე შესაბამის სამსახურები და მუშაობები და მოხდება მაქსიმალში. რას გულისხმობთ ეტაპობრივად მოგვარებაში? ვადები შეგიძლიათ გითხრათ? ეტაპობრივად ახლა იქ არის თქვა წყლის პრობლემა არის, თქვა იქ მე მომსმინდათ თქვენი გამოსვლის, რომ იატაკი ჩაიგრაო რაღაცა. აი მაგ პრობლემები ეტაპობრივად გაკეთდება რა, არ არის მაგასე რომ ვიჩქარდეთ რომ მაინც თქვა პრობლემა შეექმნას რა. ჩვენ მივადევნებთ თვალს და აუცილებლად კიდევ ჩავალ ჭიათურაში და ნახავ
როგორ იქნება დღემლოვანას ამბულატორია? ამ საკითხთან დაკავშირებით, ერთადერთი ჭიათურის მუნიციპალიტეტია. ლიკვიდაციის პროცესი დაიწყო 2011 წელს. ადგილობრივი ხელისუფლების მაშინდელი არასწორი ჩარევით და მათი ცოტა ზედმეტი ინიციატივით დღეს რა მივიღეთ შედეგად? დაყადახდა შემდეგ 2012 წელს შეამოწმა აუდიტის სამსახურმა და ამ ლიკვიდატორებს, იქ მაშინდელ დირექტორებს და ეხლა ფიზიკურ პირებს, ექიმებს საგადასახადო დავალიანება აქვთ 20, 30, 40,000 ლარი. ეს არის მხოლოდ ჭიათურის მუნიციპალიტეტში. და არც ადგილობრივ ხელისუფლებას, არც ცენტრალურ ხელისუფლებას ქონდა მეც მიმართვები მათთან. ამ მხრივ ნაბიჯი არ გადადგმულა. აი, ეს არის ლიკვიდ, აი ახლა საგანგებო სიტუაციათა დეპარტამენტს უნდა სახანძრო დაფის რაღაც დამონტაჟება თუ რაღაც ესეთი გაეკეთებია, რა თქმა უნდა, ეს როგორც ითვალისწინებს. მან ვერ მიაგნო მიმართა ქონების მართვის უნდა მიემართა. კი, მიმართა ადგილობრივ ხელისუფლებას და ბოლოს ექიმთან გამოაგზავნეს და ეს ღირს 1000-1500 ლარამდე უნდა გადაიხადოს ექიმმა, რომ ის ხანძარს აკეთებინა და ფა გაკეთა. გასაგებია, ჩვენ უსათუოდ მივადევნებთ თვალს, როგორც შეიძლება რომ მოგვარდეს სოფლებში ეს პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და ერთად გადაცემაში. დღეს კიდევ გამოჩნდა როგორი მძიმეა მათი რეალური სივრცე. გადაცემაში ახლა საანონსო საჭრის როა რამდენიმე წუთში ვბრუნდები. მადლობა.